გამარჯობათ. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას ფაზის აკადემიის კვლევები. მე გახლავართ გია ფაშილავა, გადაცემის ავტორი და წამყვანი, ფაზის აკადემიის პრეზიდენტი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ჩვენ გაჩვენებთ მასალას, ეს არის კვლევა სამი მეცნიერისა. ეკრანზე ხედავთ ამ ჩვენს მოხსენების სათაურს, პროფესორი თემურ ჩილაჩავა, მე და პროფესორი გიორგი ფოჩხუა. ამ თემასთან დაკავშირებით რიგით მესამე გადაცემაა. აი ეს მასალა, რომელიც ჩვენ გამოვიკვლიეთ რამდენიმე სხვადასხვა პერიოდი, როგორც მათემატიკურად, ისე კომპიუტერულ და დღეს წარმოვადგენთ ამ მასალებს კოლხური, ქართული და სვანური მოსახლეობის დინამიკის მათემატიკურ მოდელზე ვილაპარაკოთ. ზოგადად განვიხილეთ ჩვენ მათემატიკური მოდელი, რომელიც ძველი წეთაღრიცხვის მეათე მესამე საუკუნიდან და მეორე ვარიანტი არის ძველი წეთაღრიცხვის მესამე საუკუნიდან პირველ საუკუნემდე. ეს მეორე ვერსია განსხვავდება ცოტათით, რომელზეც ჩვენ შემდეგში გეტყვით. ამ პერიოდში ძველი წეთაღრიცხვის მეათე საუკუნიდან მესამე საუკუნის ჩათვლით კოლხური, ქართული, სვანურ მოსახლეობებს შორის არსებული კულტურული ენობრივი გავლენებისა და ურთიერთზემოქმედების დინამიკაა გადმოცემული. აღნიშნული მოდელი საშუალებას გვაძლევს შევაფასოთ ამ ეთნოლინგვისტური ჯგუფების ისტორიული განვითარების პროცესები, მათი ენობრივი და დემოგრაფიული ტრანსფორმაციები, აგრეთვე ის ფაქტორებიც, რომლებიც განაპირობებდნენ მათ შორის ინტეგრაციას თუ დიფერენციაციის პროცესებს. მოდელი, როგორც ვთქვით, აღწერილია ცვლად კოეფიციენტიანი სამგონზომილებიანი არაწფივი დიფერენციალურ განტოლებათა სისტემის სახით, რომელიც აღწერს აღნიშნული ენობრივ კულტურულ ერთეულებს შორის მიმდინარე რთულ ურთიერთქმედებებს. ჩვენ ვიცით საწყისი მნიშვნელობა წინა გადაცემებიდან, ანუ რამდენი რაოდენობით იყო დაუშვათ სვანები, კოლხები და ქართულ ენაზე მოლაპარაკე. ზოგადად ასეთი დაყოფა, ეს პირობითია, ესე იგი პროტოქართველური ენა იყო ერთი ენა, რომელიც შემდეგში სემიტური და ინდოევროპული ტომების ზემოქმედების შედეგად დაიშალა რამდენიმე შტოდ, ესე იგი კოლხურ, ქართულ და სვანურ მოსახლეობად. აი ამაზეა საუბარი დღეს. ესე იგი ეს პროცესი არის ნაჩვენები ცვლად კოეფიციენტის სამგანზომილებიანი დინამიური სისტემის ანალიზური გამოკვლევა პრაქტიკულად ზოგადი შეუძლებელია მისი მათემატიკური სირთულიდან გამომდინარე ამ მიზეზით ჩვენ კვლევის ფარგლებში განვიხილავთ რამდენიმე კონკრეტულ შემთხვევებს, სადაც კოეფიციენტები არის მუდმივი ფიქსირებული მნიშვნელობებით. ეს მიდგომა საშუალებას მოგვცემს განვახორციელოთ კოლხურ და ქართულ სვანურ მოსახლეობათა შორის არსებულ კულტურულ-ენობრივი გავლენებისა და ურთიერთზემოქმედების პროცესების ხარისხობრივი და თვისობრივი ანალიზი. აღნიშნული მიდგომა კვლევას უფრო ხელმისაწვდომს და შემეცნებით ღირებულს ხდის, რადგან ამ გარემოში განხილული შემთხვევების საფუძველზე შესაძლებელი ხდება ზოგადი ტენდენციებისა და კანონზომიერებების იდენტიფიცირება. როგორც ჩვენ წარმოვადგინეთ წინა გადაცემებში, საუბარი გვქონდა პირველ მოდელზე, მეორე მოდელზე და ჩვენ ეკრანზე გაჩვენებთ ამ სქემის მიხედვით ჩანს სწორედ სხვადასხვა პერიოდში, ანუ პირველ პერიოდში განვიხილებთ საერთო ქართველური ენობრივი სისტემა, შემდეგში იყო სვანური და ქართულ-კოლხური, ან კოლხურ-ქართული, შემდეგ მესამე, რომელსაც დღეს საუბარი გვაქვს, ეს არის სვანური, კოლხური და ქართულ ენებზე მოსაუბრე მოსახლეობა. ესე იგი, როგორც ვთქვით, წინა ჩვენ წარმოვადგინეთ პროტოქართველური მოსახლეობის ზოგადად დღეს რაც გვაქვს ქართულ, მეგრულ, ლაზურ, სვანურ მოსახლეობად ტრანსფორმაციის პროცესის სცენარი, რომელიც ამ პროცესის მოქმედების ძველი წეთაღრიცხვის 5000 წლიდან დღემდე ოთხ პერიოდს ითვალისწინებდა. ესე იგი, პირველი პერიოდი უკვე ვთქვით წინა გადაცემებში, მეორე პერიოდი, დღეს საუბარი გვაქვს მესამე პერიოდზე და შემდეგ გვექნება საუბარი მეოთხე პერიოდზე. ტრანსფორმაციის პირველი ორი პერიოდის მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირების შედეგები, როგორც მოგახსენეთ,. ადრე გამოქვეყნებულია სამეცნიერო ნაშრომების სახით, როგორც საქართველოში, ისე უცხოეთში. დღეს, როგორც ვთქვით, მესამე პერიოდზე გვაქვს საუბარი. ძველ წელთაღრიცხვის მეათე საუკუნიდან ძველ წელთაღრიცხვის პირველ საუკუნედ ჩავთვლით, ჩვენ ამ პერიოდსაც ვშლით, ანუ ორ ნაწილად, ძველ წელთაღრიცხვის მეათე საუკუნიდან მესამე საუკუნე და ძველ წელთაღრიცხვის მესამე საუკუნიდან პირველ საუკუნე. აი ესეთი პირობითი დაყოფაც გვაქვს. მოკლედ მესამე პერიოდში მათემატიკური მოდელი სამგანზომილებიანი არათბივი დინამიური სისტემით აღიწერება. ამ დიფერენციალურ განტოლებათა სისტემისთვის მუდმივი კოეფიციენტის შემთხვევაში მიღებულია პირველი ინტეგრალები და დამტკიცებულია შესაბამისი 14 თეორემა ამ პერიოდის კვლევების შედეგად და თეორემები ესეხება ქართულ, კოლხურ, სვანურ მოსახლეობების თანაცხოვრების შესახებ. მოცემულ ნაშრომში ჩატარებულია უამრავი კვლევა სხვადასხვა შემთხვევებისთვის, რომელიც უკვე ვთქვით, რომ 14 თეორემაა დამტკიცებული ამ პერიოდისთვის და ასევე ჩატარებულია კომპიუტერული ექსპერიმენტი დემოგრაფის თვითშეზღუდვისა და ასიმილაციის კოეფიციენტების სხვადასხვა მნიშვნელობებისთვის. მოგვცა რიცხვითი შედეგები, რომლებიც აიყო სამ ჯგუფად. პროცესის განხილვის პერიოდში ძველ წელთაღრიცხვის მეათე საუკუნიდან ძველ წელთაღრიცხვის პირველ საუკუნემდე კოლხური მოსახლეობა თავდაპირველად, როგორც გამოვიანგარიშეთ, 2 მილიონიდან 2.2 მილიონამდე გაიზარდა. შემდეგ კი 1.8, 1.7 მილიონამდე შემცირდა. ამ დროს ქართული მოსახლეობა 1.5-დან 2-დან 2.07 მილიონამდე განუწყვეტლივ გაიზარდა. კოლხურ მოსახლეობას რაოდენობრივად გაუტოლდა ძველ წელთაღრიცხვის მესამე მეორე საუკუნეებში, ხოლო სვანური მოსახლეობა ასიმილაციის შედეგად 0.3 მილიონიდან 0.24 მილიონამდე მუდამ კლებულობდა. ეს ერთი ჯგუფი. ეხლა ჩვენ ვნახოთ მეორე ჯგუფი. კოლხური მოსახლეობა 2 მილიონიდან 1.7 მილიონამდე სულ მცირდებოდა. ქართული მოსახლეობა 1.5 მილიონიდან 2-დან 2.04 მილიონამდე მუდამ იზრდებოდა და კოლხურ მოსახლეობას რაოდენობრივად გაუტოლდა ძველ წელთაღრიცხვის მესამე საუკუნეში. ხოლო სვანური მოსახლეობა ასიმილაციის შედეგად 0.3 მილიონიდან 0.23 მილიონამდე მუდამ კლებულობდა. მესამე ჯგუფი, ეს არის კოლხური მოსახლეობა, 2 მილიონიდან 2.18 მილიონამდე სულ იზრდებოდა, ქართული მოსახლეობა 1.5 მილიონიდან 2.4-დან 2.45 მილიონამდე მუდამ სწრაფად იზრდებოდა და კოლხურ მოსახლეობას გაუტოლდა ძველ წელთაღრიცხვის მეოთხე მესამე საუკუნეში. ხოლო სვანური მოსახლეობა ასიმილაციის შედეგად 0.3 მილიონიდან 0.235 მილიონამდე მუდამ მცირდებოდა. ეს არის კომპიუტერული ექსპერიმენტით მიღებული შედეგი, ძალიან საინტერესოა და ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტობრივი მასალა საქართველოს ისტორიისთვის, რომ ჩვენ გავიაზროთ ჩვენი წინაპრების დემოგრაფიული მონაცემები და გავიაზროთ იმის მხრივ, რომ ქართულოლოგიას აქვს ახალი კვლევის მიმართულება მათემატიკური მოდელების გამოყენების საშუალებით და აქვე ჩართულია, როგორც ვთქვით, კომპიუტერული მოდელირება და ეს გვაძლევს საინტერესო შედეგებს. ისტორიული და მრავალი სხვადასხვა წყაროს გათვალისწინებით ჩვენ ვვარაუდობთ, რომ რეალურად პირველი შემთხვევა განხორციელდა, რაც ასევე სრულ თანხვედრაშია მათემატიკური მოდელის მუდმივი კოეფიციენტების შემთხვევაში მიღებულ ანალიტიკურ შედეგებთან და დასკვნებთან. მოკლედ ეხლა გავიაზროთ, ესე იგი განვიხილოთ როგორც ისტორიული წყაროები, ასევე მათემატიკური მოდელი და შემდეგ არის კომპიუტერული ექსპერიმენტი. აი სამი სხვადასხვა მიდგომა. ერთმანეთს ავსებს და შედეგს გვაძლევს მნიშვნელოვანს. ესე იგი, ისტორიული წყაროების მიხედვით ჩვენ გადამოწმება შეგვიძლია მაგალითად სვანური მოსახლეობისა სტრაბონის მონაცემის მიხედვით. სტრაბონი პირველ საუკუნეში ძველწეთა გვაცდის ინფორმაციას, რომ სვანური მოსახლეობა ზოგადად ის ამბობს, რომ გამოყავს საბრძოლველად ამდენი ადამიანი. იქ ზოგჯერ ითვლება ქალბატონებიც მონაწილეობდნენ ბრძოლის მიმდინარეობისას და ახდენდნენ, რა თქმა უნდა, რიცხობრივ გაზრდას. 200,000-ია დასახელებული ამ შემთხვევაში. თუ ჩვენ ამ რიცხვებს, რაც მივიღეთ მათემატიკური მოდელირების შედეგად და რაც დაამტკიცა კომპიუტერულმა ექსპერიმენტმა, სწორედ რეალობასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ფაქტობრივად სტრაბონის მონაცემები დასტურდება კომპიუტერული ექსპერიმენტით, რა თქმა უნდა, მათემატიკური მოდელირებით და კომპიუტერული ექსპერიმენტით და პირიქით კომპიუტერულ მათემატიკურმა და კომპიუტერულმა მოდელირებამ დაადასტურა ისტორიული წყაროები. ეს არის ინტერდისციპლინარული კვლევა, რის საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რა პერიოდში რა მოსახლეობა, რა რაოდენობით იყო ქართველთა წინაპრები. მაგალითად, ჩვენ ადრე დავითვალეთ, რომ ძველწეთაღრიცხვის 5000 წელს პროტოქართველური მოსახლეობა, რომელიც საუბრობდა საერთო ქართველურ ენაზე, იყო მილიონი რაოდენობრივად. შემდეგში ჩვენ გავანალიზეთ და წარმოვადგინეთ ორი მოდელი და იქ მოცემული იყო ეს რიცხვები, სადაც სვანური რა რაოდენობით უნდა გამოყოფილიყო, რა ნაწილი წავიდა ევროპაში, რომელსაც ჩვენ პირობითად მაშინ ვუწოდეთ პელაზგები, ეს რაოდენობა დაახლოებით 0.5-დან 0.6 მილიონამდე, ესე იგი 0.6 600,000, 500,000 წავიდა ევროპაში, ძირითადად ეს სამხრეთ ევროპის ნაწილში დასახლდნენ და შემდეგში მოხდა ინდოევროპული და ნაწილობრივ ძალიან მოგვიანებით სემიტური ტომებისგან ასიმილაციის შედეგად ისინი ყოველ შემთხვევაში ევროპის კონტინენტზე გაქრდნენ როგორც უძველესი პროტოქართველური მოდგმა. მაგრამ არის კიდევ იქ განხილული ჩვენ წარმოვადგინეთ მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირების შედეგად, რომ გადარჩა ჩვენი ვარაუდით, რომელიც არის ეს ბასკები, რა თქმა უნდა, ენათმეცნიერებაში განსხვავებული მოსაზრებები არსებობს ბასკებთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ ძირითად ხაზს მივყვებით იმ მეცნიერებისა, რომელიც ძალიან ცნობილნი არიან ამ დარგში, რომ ბასკებისა და პროტოქართველური ენობრივი სისტემის შორის კავშირებისა და ჩვენ ამას ვიაზრებთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მონაცემები კრეტული წარწერებისა, ახაზოვანის კრეტული იეროგლიფური წარწერები და შემდეგ, რომელიც ჩვენ სხვადასხვა გადაცემაში წარმოვადგინეთ. კიდევ ამის გარდა გვაქვს ბერძნული წერილობით წყაროები, სადაც დასახელებულია პელაზგები, მაგალითად მაკრიელები, მაკრიელები ეს არიან პელაზგური ტომები, მაკრონთა წინაპართა სახელები, ეს ჩვენ ვიცით ადრეული გადაცემიდან. ყოველ შემთხვევაში ეს პელაზგური კოლხური ტომების ნაწილი ბერძნულ წყაროებში ასახულია. წერილობითი წყარო, კომპიუტერული მოდელირება, მათემატიკური მოდელირების, ყოველ შემთხვევაში ინტერდისციპლინარული კვლევა, ეს ესე იგი ზუსტი სამეცნიერო კვლევა, მათემატიკური, ჰუმანიტარული, ისტორიული ფაქტების მასალის საფუძველზე ჩვენ საშუალება გვაქვს, რომ არაჩვეულებრივი შედეგი მივიღოთ ამ მხრივ. ესე იგი ჩვენ საუბრობდით მეორე პერიოდზე, მეორე პერიოდის რიცხვითი მონაცემები გვაქვს და მესამე პერიოდის მოსახლეობის, ესე იგი კოლხური, სვანურის და ქართული ენაზე მოსაუბრე მოსახლეობის რიცხვითი მონაცემები გვაქვს და რამდენი იქნება ჩვენ შემდეგ გადაცემაში წარმოვადგინეთ ოთხი, როცა არის ქართული, მეგრული, ლაზური და სვანური მოსახლეობა. ჩვენ ვთქვით, რომ პირველი პერიოდი, მეორე პერიოდი, მესამე პერიოდი, რომელზეც საუბარი გვაქვს, აი ეს მესამე პერიოდი დავყავით ორ ნაწილად, ძველწეთაღრიცხვის მეათე საუკუნიდან ძველწეთაღრიცხვის მესამე საუკუნე და ძველწეთაღრიცხვის მესამე საუკუნიდან ძველწეთაღრიცხვის პირველი საუკუნე. ძველი წეთაღრიცხვის მე-10 საუკუნეში უკვე სვანური, რა თქმა უნდა, ცალკე მდგომია, კოლხური და ქართული ინდოევროპული და სემიტური ტომების ზემოქმედების შედეგად კიდევ დაიშალა კოლხურ და ქართულ ენაზე მოსაუბრე ხალხად. აი კოლხური და ქართული მონაცემები ჩვენ უკვე დათვლილი გვაქვს როგორც მათემატიკური მოდელირებით, ასევე კომპიუტერული მოდელირებით. აი ამ შემთხვევაში კოლხური რაოდენობრივად უფრო მეტია ვიდრე აღმოსავლეთში მოსახლეობა და ასიმილაციას კოლხური აკეთებს როგორც სვანებისას, ასევე ქართულ ენაზე მოსაუბრე მოსახლეობისა. მაგრამ შემდეგში ძველი წეთაღრიცხვის მესამე საუკუნეში, რადგანაც ეს პერიოდი პირობითად არის დაყოფილი, მაგრამ ისტორიული რიგი წყაროების გათვალისწინებით და მათემატიკური მოდელი და კომპიუტერული მოდელიც ასეთ აღწერას გვაძლევს, ამიტომ სავარაუდოდ მესამე საუკუნეში ძველი წეთაღრიცხვით ეს პირიქით მოხდა, ანუ კოლხურ მოსახლეობას რიცხობრივად დაეწია ქართულ ენაზე, ანუ მესხურ ენაზე მოსაუბრე ხალხი, რა თქმა უნდა, ჰეკატეოს მილეტელის მიხედვით მესხები იგივე კოლხური ტომია, რა თქმა უნდა, ეს არის იმ შემთხვევაში, იმიტომ რომ ერთი გავლენას ახდენს მეორეზე, მაგრამ პირიქით პროცესი იწყება, პირიქით ასიმილაციას ახლა აღმოსავლური ქართული დასავლეთს თან მიმართებით აკეთებს. ეს არის ჩვეულებრივი ისტორიული პროცესი, რაც ჩვენ გვაჩვენა მათემატიკურმა და კომპიუტერულმა მოდელმა. ანუ ეს ძალიან საინტერესოა იმ მხრივ, რომ რეალურ ისტორიულ ფაქტებში რომ კარგად გავერკვეთ რა მოხდა ახლა 2300 წლის წინ, 2700 წლის წინ ან ზოგადად 3000 წლის წინ რა პროცესები მიმდინარეობდა, ზუსტად ჩვენ არავინ არ ვიცით, მაგრამ კომპიუტერული და მათემატიკური მოდელირება ამის საშუალებას გვაძლევს, რომ კარგად დავინახოთ ეს პროცესი. თქვენ მოგეხსენებათ გუშინდელი და გუშინწინდელი პროცესებიც კი გაურკვეველია ზოგადად, მაგრამ აი ეს მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირება გვაძლევს ინფორმაციას, რომ ესე იგი ძველწეთაღრიცხვის მეათე და მესამე საუკუნის ძველწეთაღრიცხვის ჯერ ასიმილაციას აკეთებს კოლხური ქართული ენაზე მოსაუბრე და ასევე სვანურ ენაზე მოსაუბრე. ხოლო მეორე პერიოდში, ანუ ამ დაყოფის შედეგად ძველწეთაღრიცხვის მესამე საუკუნე და პირველ საუკუნეში და ალბათ აქეთ, კიდევ რომ ეცეთ ჩვენ შემდეგ გადაცემაში გვაქვს საუბარი ამ თემაზე, გვექნება რა თქმა უნდა ასიმილაციას ქართულენოვანი მოსახლეობა უკეთებს როგორც სვანებს, ასევე კოლხურ მოსახლეობას. აი ეს არის რაზეც ჩვენ გვაქვს წარმოდგენა სრული როგორც წერილობითი წყაროების მიხედვით და ასევე მათემატიკური და კომპიუტერული მოდელის მიხედვით. შემდეგში, ესე იგი, ძველწეთაღრიცხვის საუკუნის შემდეგ ახალი მოდელი იწყება, ეს არის მეოთხე პერიოდი. ეს როგორც ვთქვით, ოთხი ენაა, ქართული, მეგრული, ლაზური, სვანური. აქ უკვე ოთხგანზომილებიანი დიფერენციალური განტოლება და პროცესის აღწერა მათემატიკურად უფრო რთულდება, რომელზეც ჩვენ შემდეგში გვექნება საუბარი. ახლა მიმოიხილოთ მოკლედ ეს ფაქტობრივი მასალა ჩვენ საშუალებას გვაძლევს კიდევ ერთხელ გავერკვეთ რა ლინგვისტური პროცესები დაიწყო სწორედ ამ მონაცემების მიხედვით. როცა არის დავუშვათ ასიმილაციას აკეთებს კოლხური, დავუშვათ აღმოსავლურისა, მაგალითად ჰეკატეოს მილეტელი წერს, რომ ძველწეთაღრიცხვის მესამე საუკუნეში მესხები კოლხური ტომია და აქ მიმდინარეობს რიგი პროცესი ლინგვისტური და ამიტომ რჩება ზოგიერთი სიტყვა დასავლური ფორმისა აღმოსავლეთ ნაწილში ქართველურ ენებისას და ანუ ასიმილაციის შედეგად არის. და ჩვენ გვაქვს პირიქით პროცესი ძველწეთაღრიცხვის მესამე საუკუნეში, როცა პირიქით იწყება ეს პროცესი, ქართული აკეთებს ასიმილაციას, როგორც ვთქვით, კოლხურისა და სვანურისა. ეს რომ ასე მოხდა, გვაქვს ეს აჭარის მაგალითზე, გვაქვს იმერეთის მოსახლეობის მაგალითზე, ასევე რაჭაში, სადაც სიტყვები არის ადრეული პერიოდისა, ანუ ძირითადად გავრცელებულია რაღაც ნაწილი სიტყვებისა, რომელიც არის კოლხური პერიოდისა,. ეს სიტყვები ცნობილია ლინგვისტურად ახლა ყოველ შემთხვევაში, მაგალითად დავასახელოთ ჩხამი, ეს არის ადრეული კოლხური ქართულთან ახლოს მდგომი ამ პერიოდში, ალბათ სხვა ფორმით უნდა ყოფილიყო საერთო ქართულ ენაზე, ახლა ამას აღარ გავაკეთებთ ამაზე აქცენტს, მაგრამ მეგრულში გვაქვს მერე შემდეგში არ გადადის ოში ჩხომია. აი ეს პროცესი სწორედ ამის მაჩვენებელია, ჩვენ რიცხობრივადაც გვაქვს მონაცემები ეტიმოლოგიის ლექსიკონები და რამდენია სიტყვები ქართულსა და მეგრულის მიმართებით, მეგრულსა და ლაზურის მიმართებით, მეგრულსა და სვანურთან მიმართებით და სწორედ ეს მონაცემები გვაძლევს საშუალებას, რომ სვანურთან მიმართებით უფრო ნაკლებია, იმიტომ რომ სვანური ადრე იშლება, საერთო ქართული ენობრივი სისტემიდან გამოიყოფა, ხოლო ქართული, მეგრული და ლაზური შესაბამისად უფრო ახლოს არის და უფრო ახლოს არის მეგრული და ლაზური, ეს მონაცემებიც ეტიმოლოგიის ლექსიკონიდან გვაქვს და სწორედ ამას წარმოგვიდგენს ამ ხედვას მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირება. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ეს მოდელები შექმნილია პროფესორ თემურ ჩილაჩავას იდეით, მათემატიკური და კომპიუტერულ მოდელირებაში ძალიან დიდი შრომა ჩადო პროფესორმა გიორგი ფოჩხუამ და ჩვენი ეს კვლევა, რომელიც არის პროტო-ქართველური ენის სისტემატიზირებული დაყოფის თაობაზე, ჩვენ კვლევები გვაქვს და ამიტომ სამმა მეცნიერმა ერთად ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომი შევქენით ოთხივე პერიოდისა. ეს არის პირველი ნაბიჯი ქართულ მეცნიერებაში, სადაც მათემატიკა ღრმად შეიჭრება ქართველოლოგიურ კვლევებში, მსგავსი ჯერჯერობით არ არის პირველია ნამდვილად, რომ ვთქვათ, და რიგ მნიშვნელოვან მასალას წარმოგვიდგენს აი ეს კომპიუტერული კვლევა, ექსპერიმენტი. ექსპერიმენტმა, როგორც ვთქვით, აჩვენა ის შედეგი, რაც ისტორიულმა პროცესმა განაპირობა და ეს ისტორიული პროცესები ივანე ჯავახიშვილის, სიმონ ჯანაშიას და სხვა მკვლევრების წიგნებში მოცემულია. თქვენთვის ეს ყოველ შემთხვევაში ჩვენ წინა გადაცემებში ბევრჯერ ვთქვით და აღვნიშნეთ ცნობილი ქართველი მეცნიერების, ასევე ევროპელი მეცნიერების მოსაზრებები ამ თვალსაზრისით. როგორც საუბარი გვქონდა ქართული კოლხური სვანური მოსახლეობის ურთიერთქმედების კომპიუტერულ მოდელირებაზე და ასევე მათემატიკურ მოდელირებაზე და ეს შედეგი ქართველოლოგიური მეცნიერების უფრო განვითარების საშუალებას გვაძლევს. მათემატიკური საკითხების გადაწყვეტა ესე მარტივი არ არის. ჩვენ საუბარი გვქონდა რამდენიმე საკითხზე ამ რიგ თემასთან დაკავშირებით. ამოცანა დავსვით, როგორც ვეწეთ აღრიცხვის მეათე და მესამე საუკუნემდე, ხოლო ასევე დავსვით ამოცანა ძველი წეთაღრიცხვიდან მესამე საუკუნიდან პირველ საუკუნეების ჩათვლით ქართული, კოლხური, სვანურ მოსახლეობას შორის ურთიერთზემოქმედებები და ურთიერთგავლენები მიმდინარეობდა, რომელსაც სხვადასხვა სოციალური, ეკონომიკური, კულტურული და პოლიტიკური სამხედრო პროცესები განაპირობებდა. აღნიშნული ეთნოლინგვისტური ერთეულები დემოგრაფიული ცვლილებების, ენობრივი ასიმილაციისა და სხვა ფაქტორების გათვალისწინებით აქ იწერება მათემატიკური მოდელი პირიქით სამ განზომილებიანი დიფერენციალი განტოლება უბრალოდ ადგილი შენაცვლებული აქვს ქართულსა და კოლხურს. იქ პირველ პერიოდში, ანუ წეთაღრიცხვის მეათე საუკუნიდან მესამე საუკუნეში ქართულს ასიმილაცია უკეთებს კოლხური და ასევე სვანურსაც, ხოლო ამ პერიოდში ქართული ენოვანი მოსახლეობა ასიმილაციას აკეთებს, როგორც კოლხურისა, ისე სვანურისას. აი ეს მათემატიკური მოდელი და შესაბამისი კომპიუტერული მოდელი აჩვენებს ძალიან მნიშვნელოვან შედეგს, რაზე ჩვენ დღეს გვქონდა საუბარი. რა თქმა უნდა, ეხლა. ჩვენ აქ ვერ წარმოვადგენთ თეორემებს, იმიტომ რომ ზოგადად საზოგადოებისთვის ეს გასაგები არ არის, ამიტომ პოპულარულ ენაზე ჩვენ ვეწევით ამ შედეგის წარმოდგენას. ეს შედეგები ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ქართულენოვან კვლევებში და ჩვენ ვთქვით, რომ ვხსნით მას განსაკუთრებულ შემთხვევაში, როცა არის მუდმივი. ხო, როცა გვაქვს ტრიგონომეტრიული ან კიდე მაჩვენებლიანი ფუნქციებით, მაშინ ჩვენ ამის შედეგებს გვაძლევს კონკრეტულად კომპიუტერული მოდელირება. აღნიშნული მოდელის მეშვეობით შესაძლებელია შეფასდეს ამ ეთნოლინგვისტური ჯგუფების ისტორიული განვითარების დინამიკა, მათი ენობრივი და დემოგრაფიული ტრანსფორმაციები, ასევე ის ძირითადი ფაქტორების ზეგავლენა, რომლებიც განსაზღვრავდნენ მათ შორის ინტეგრაციას და თუ დიფერენციაციის პროცესებს. სწორედ მათემატიკურმა კომპიუტერულმა მოდელირებამ აჩვენა ეს შედეგი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს საუბარი მესამე პერიოდზე ამით დავასრულებ და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენ სამი ვართ ჯგუფში ამ კვლევის შესახებ, შედეგები წარმოვადგინეთ, როგორც ვთქვით და გამოვაქვეყნეთ სხვადასხვა სამეცნიერო კრებულებში, როგორც უცხოეთში, ისევე საქართველოში. ჩვენ ეს შესაძლებლობა ღმერთმა მოგცა და ეს შესაძლებლობა იმისა, რომ ერთად შევქმნათ ახალი მნიშვნელოვანი მეცნიერული პროდუქტი, ეს მიღწეულია. აი სწორედ აი ეს არის მეცნიერების ხელშეწყობა, რომ დარგში მომუშავე მეცნიერები, რომლებიც არიან, მაგალითად მათემატიკოსები ვართ ჩვენ სამივე, ხო? ერთმანეთის მოძებნა, ერთმანეთთან დაახლოება, აი ეს სამეცნიერო სისტემამ, საუნივერსიტეტო სისტემამ უნდა შეძლოს, უნდა გააცნოს ერთმანეთი მეცნიერები ჩვენ კი ღმერთმა შეგვახევეთ რა ერთმანეთი და გვქონდა ამის საშუალება, რომ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა, პროფესორმა ზურაბ ხონელიძემ საშუალება მოგცა, რომ ჩვენ ვემუშავა ერთად და აი ეს წარმატებული შედეგი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის ძალიან დიდის მომტანია, იმიტომ რომ ზუსტი და საბუნებისმეტყველო მეცნიერებამ, ჰუმანიტარულ მეცნიერებასთან ერთად კავშირში ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი იქნა მიღებული. ყოველ შემთხვევაში დემოგრაფიული მონაცემები ჩვენ გვაქვს და ეს არის ერთგვარად ბევრი ისტორიული ფაქტის გადამოწმების ან ხელახლა განალიზებისთვის მნიშვნელოვანი ფაქტობრივი მასალა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დღეს ამით დავასრულოთ ჩვენი საუბარი და გავაგრძელებ შემდეგ გადაცემაში მეოთხე პერიოდზე, როგორც ვთქვით, ოთხ ენაზე მოსაუბრე ხალხზეა საუბარი, ქართული, მეგრული, ლაზური, სვანური და მათი ურთიერთქმედებები აღიწერება მათემატიკურ და კომპიუტერულ მოდელირებით. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, ვისაც ლინგვისტიკა კარგად არ ესმის და არ იცის, ქართული, მეგრული, ლაზური, სვანური შექმნილია, ჩამოყალიბებულია, განვითარებულია საერთო ქართველობრივი ენობრივი სისტემიდან, რომელიც იყო 5000 წლის წინ ქრისტეშობამდე და ეს არის 7000 წლის ისტორიის დაკვირვება და წარმოდგენა ყოველი დროის მიხედვით, ყოველი პერიოდის მიხედვით პროტოქართველური მოსახლეობის ტრანსფორმაციის თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს დინამიკური პროცესები, ანუ დინამიკურად ხედავთ რაოდენობრივად რამდენი უნდა ყოფილიყო ყოველ პერიოდის მომენტში და ეს არის ძირითადი შედეგი, რაც ქართველოლოგიურ მეცნიერებას უფრო მეტად წინ წაწევს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ.